მოგესალმებით სულყავს დიდი მადლობა მოწვევისთვისაც და როგორც დაგვანახა ბოლოდროინდელმა მოვლენებმა ანტიდისკრიმინაციული კანონის განხილვასთან დაკავშირებულ დებატებს გულისხმობ ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ დაგვანახა იმის საჭიროება და აუცილებლობა რომ სექსუალობა დღემდე რჩება ჩვენთან ისევ ტაბუირებულ თემად და ეს არის თემა რომელზედაც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ და ველაპარაკოთ. რა თქმა უნდა, ხა ანტიდისკრიმინაციული კანონი თავად კანონთან მიმართებაში რაც ხდება, ეს კიდევ ცოტა სხვა საკითხი არის და ალბათ უფრო უპრიანი იქნებოდა რომ განგვეხილა, ვთქვათ, აი პოლიტიკური კონტექსტების ჩრდილში. თუმცა, რასაც ასე ვთქვათ, ფარად იყენებენ ამ შემთხვევაში ამ კანონის მოწინააღმდეგენი სწორედაც რომ სექსუალობის საკითხებს უკავშირდება. უფრო სწორედ მე ვიტყოდი არცოდნას, სექსუალური განათლების არქონას, რაც საშუალებას აძლევს ბევრ ადამიანს, პოლიტიკოსებს მათ შორის მოახდინონ ამ თემებით სპეკულირება, ესეთი გაუთავებელი სპეკულირება და უბრალოდ მე ვთვლი, რომ ეს კიდევ ერთი საბაბია იმისა, რომ ამაზე ბევრი უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ რეალურად, როგორც აღმოჩნდა, ჩვენი ცოდნა საკმაოდ მწირია სექსუალობასთან, ადამიანის სექსუალობასთან მიმართებაში, არამხოლოდ ჰომოსექსუალობასთან, ან სექსუალურ ორიენტაციასთან, ან გენდერულ იდენტობასთან მიმართებაში, ხო? იმიტომ რომ ახლა, ნუ, არ ვიცი, შეჩვენთვის ცალსახად ცხადია, ახლა რო არ ყოფილიყო ეს მართლა ეს როგორც თავად ეძახიან ეს ოთხი სიტყვა გამოჩნდებოდა ასეთ შემთხვევაში მაგალითად რელიგიური უმცირესობები რომელიც გახდებოდა ამ დაპირისპირების საბაბი. რეალური დაპირისპირების საბაბი არ არის, თუმცა კი სპეკულაციები უბრალოდ რასაც ადგილი ჰქონდა ამ თემასთან დაკავშირებით. ეს არის სწორედ აი ამ ყველაზე ძლიერი ფობიებით თამაში, რაც კი არსებობს, რაც კი შეიძლება არსებობდეს ადამიანებში და საზოგადოებაში. თავისთავად სექსუალობაზე როდესაც საუბრობენ ხოლმე ორი მნიშვნელოვანი თეორია არსებობს, რომელიც და მნიშვნელოვანი არის, რომ ამ თეორიებს შორის წინააღმდეგობაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ერთი ესენციალისტური მიდგომა, რომელიც გაბატონებული იყო, შეიძლება ითქვას თითქმის 70-იან წლებამდე მეცნიერებაშიც, სექსუალობას განიხილავდა როგორც ფუნდამენტალურად ისეთ ასოციალურ ქცევას, ასოციალურ მოვლენას, რომელიც დეტერმინირებული იყო ბიოლოგიურად, თლიანად იმართებოდა იმპულსებითა და ინსტინქტებით და განიხილებოდა ყოველთვის ესეთი ბინარული ოპოზიტებით, ასე ვთქვათ, ორმაგი ისეთ ჩარჩოში, ისეთ მატრიცაში, სადაც მხოლოდ ორი ცვლადი არსებობს. ნორმა, ის რაც ნორმის მიღმა დგას, ვთქვათ, ჯანმრთელი, ავადმყოფი, ბუნებრივი, არაბუნებრივი. და ბუნებრივია აი ასეთი აღწერის დროს რაღაც მიიჩნეოდა მუდმივად ნორმად, გარკვეული მონაცემების საფუძველზე დანარჩენი ყველაფერი მიღმა რჩებოდა ამ ნორმის ფარგლებს მიღმა. მეორე მიდგომა, კონსტრუქტივისტული მიდგომა, რომელიც 70-იან წლებში გაჩნდა და უკავშირდება ასე ვთქვათ პოსტსტრუქტურალისტების შრომასაც, ბუნებრივია სექსუალობაზე საუბრისას ფუკოს ვერაულით გვერდს და ვერც ფემინისტურ თეორიებს ვერაულით გვერდს, რომელიც სექსუალობას განიხილავს უკვე როგორც კულტურის პროდუქტს, კულტურულ კონსტრუქტს ასე ვთქვათ და დაუშვებლად მიიჩნევს სექსუალობის განხილვას აი ამ კონტექსტებისა და დისკურსების გარეშე, ურთიერთმიმართებების გარეშე. და აქ შემოდის სწორედ ეს ძალაუფლებისა და დომინირების საკითხი, რა და როგორ გამოიყენება, ან შეიძლება გამოიყენებოდეს სექსუალობა, როდის იწყება მასზე საუბარი, აქ უკვე მნიშვნელობა ენიჭება აი ცალკეულ აკრძალვებს, რომელიც ყოველთვის არსებობდა, ესე საზოგადოებაში აწესრიგებდა ასე ვთქვათ სექსუალურ ქცევას, ისე როგორც სხვა ტიპის ქცევას. იქნებოდა ეს საეკლესიო სამართლის ცოდვის კატეგორიით, იქნებოდა სამართლის კანონის ფარგლებში, იქნებოდა და კანონის ენაზე, თუ ეს იქნებოდა მედიცინის ენაზე. და ეს იყო ერთ-ერთი აი ამ სტრუქტურიზების საფუძველი. მესამე თეორია, უფრო გვიანდელი თეორია, ეს არის უკვე queer თეორია, რომელიც
კითხვის ქვეშ აყენებს თვითონ აი ამ კატეგორიების ურყევობას. Და ახლავე გეტყვით მაგალითად რა რა განიხილება აი თქვათ გენდერული ნორმებისა და სექსუალობას, რომელიც მიიჩნევა ასეთ მყარ კატეგორიებად. ორიოდე სიტყვით რომ გამარტო, ყოველ შემთხვევაში თხოვნა მექნება, როგორც კი რაღაცას ვერ გაიგებ, მე შევეცდები რომ გპირდებით, რომ ეს არის მაქსიმუმი, შევეცდები რომ მარტივად ვილაპარაკო მაქსიმალურად, იმიტომ გასაგებია რომ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები ვართ აქ, მაგრამ უბრალოდ მაშინ შემაწყვეტინეთ, მართლა მირჩენია ესე რომ გამარტო რაღაცა და გავგებარი არ დარჩეს ვიდრე ჰაერში ვარახუნო ტერმინები. გეტყვით მაგალითად გენდერს რაც შეეხება, გენდერსაც მოგეხსენებათ, გენდერი იცით რაც არის, გენდერი რომელსაც თავისთავად აღიქვავენ ასევე კულტურულ კონსტრუქტად, ხო, სოციალურ კონსტრუქტად. მაგალითად სქესი, რომელიც ასევე აღიქვამა როგორც რაღაცა მყარი კონსტრუქტი, თუნდაც ჩვენი ეთნიკურობა ან რასობრივი კუთვნილება, რადგან ციკლი ეს არის ადამიანის იდენტობის ესეთი პირველადი საფუძვლები, იქნება სექსუალური ორიენტაცია, რომელსაც იყენებენ ხოლმე ოპერირების დროს როგორც კატეგორიას, ესეთ მყარ კატეგორიას. ამ დროს რეალურად ჩანს, რომ ეს კატეგორიები სრულიადაც არ ამყარი. არიან ადამიანები, რომლებიც ვერ ჯდებიან, ვერ თავსდებიან აი ამ ჩარჩოებში და კატეგორიებში. მაგალითისთვის შემიძლია თქვა მეტისი. ხო, მაგალითისთვის შეიძლება მოვიყვანოთ ტრანსგენდერი, რომელიც არ მიეკუთვნება, არც ერთ გენდერს არ მიაკუთვნებს თავს, ხო? არსებობს უამრავი ტერმინი, რითიც ცდილობენ ხოლმე აღწერონ ტრანსგენდერობა, მაგალითად და ტრანსგენდერობასთან დაკავშირებული თქვა სხვადასხვა ანქცევა, ან ტრანსვესტიზმი, ან ფეტიში. ნებისმიერ შემთხვევაში, ასეთ შემთხვევაში, ხო, პრაქტიკულად ცდილობთ, რომ ადამიანები, იდენტობები მოაქციოთ რაღაცა გარკვეულ ჩარჩოში, ასე ვთქვათ, ჩავსვათ და აღწეროთ იმ კატეგორიებით, რის საშუალებასაც იძლევა ჩვენი ენა ან ჩვენი კონკრეტული კულტურა. იმიტომ რომ აი ეს კულტურული განსხვავებები მაგალითად რაც არსებობს ხშირად გვაჩვენებს, ახლა მე საკუთარ მაგალითზე გამომიცდია რას ნიშნავდა ეს, თუმცა კი თეორიულად მაგალითად ვიცოდი რას ნიშნავდა თუნდაც ტრანსგენდერობა. და ერთ-ერთ ჯგუფში შვედეთში მაგალითად იქ სადაც ჯგუფელები მყავდნენ ინდოეთიდან და შრი-ლანკიდან, მაგალითად კიდე სხვა იდონტობებზე როდესაც საუბრობდით, როგორ უჭირდათ მაგალითად თუნდაც ინგლისურ ენაზე გადმოეთარგმნათ, წყალებში ვამბობ ამ გადმოთარგმნას ის იდენტობები და როგორ წვალობდით, უცბად დავაფიქსირე როგორ წვალობდი, რომ აი ესე მეუბნებოდნენ რომ მათ კულტურაში ეს არის მყარი იდენტობა, მაგალითად მამაკაცი რომელსაც სექსი აქვს ტრანსგენდერთან, ჰიჯრასთან, ეს კიდევ ცალკე იდენტობა. რას იყენებენ ისინი ამის განსაზღვრისათვის, ხო, ეს განსხვავდება ჩვენ კულტურაში და მე კიდევ ვცდილობდი რომ ჩვენ კულტურაში არსებული კატეგორიებით რაღაცნაირად გამეგო რას მეუბნებოდნენ ეს ადამიანები და ძალიან ხშირად ეს შეუძლებელი აღმოჩნდება ხოლმე ამ ყოველფრის ჩასვლა. მაინც რა არის სექსუალობა? ადამიანის სექსუალობა ეს არის მრავალგანზომილებიანი სიდიდე, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი ასპექტი და აი ამ ასპექტებზე, სექსუალობის ასპექტებზე გავლენას ახდენს ბიოლოგიური ფაქტორები, სოციალურიც, ფსიქოლოგიური ფაქტორებიც, ისტორიული, ეთნიკური, ძალიან ბევრი ასპექტი გააჩნია, რელიგიურიც, სამართლებრივიც, სამედიცინოც. და რომელიმე ერთ ჭრილში განხილვა სექსუალობის, ადამიანის სექსუალობისა სრულ სურათს ვერ მოგვცემს, ბუნებრივია, როდესაც აღწერთ აი ამ სექსუალობას, ხო? თავისთავად სექსუალობა შეიძლება განხილოთ როგორც ჯამი, ასე ვთქვათ, ბიოლოგიური ფაქტორისა და სხვადასხვა სოციოკულტურული ფაქტორებისა, რომელიც ზემოქმედებს ჩამოყალიბების პერიოდში, ამ სექსუალობის პერიოდში. უბრალოდ მარტივად რო ვთქვათ, მაგალითად ბიოლოგიურად დეტერმინირებულიც არის ნაწილობრივ, დანარჩენი უკვე ჩვენ სექსუალობის ჩამოყალიბებაზე გავლენას ახდენს სოციოკულტურული გარემო, რომელშიც ვიზრდებით. ხუთი ასპექტი, რომელიც შეიძლება გამოიყოს სექსუალობაში, ეს არის ბიოლოგიური სქესი,
მაიან ხუთ ასპექტს გამოყოფენ, რომელიც თავის მხრივ შედგება გენეტიკური, გონადური, ჰორმონალური სქესისაგან. ესეც თვითონ მრავალგანზომილებიანი სიდიდეა, თვითონ ბიოლოგიური სქესი, რასაც ვეძახით. ეს არის სექსუალური იდენტობა, როგორ აღიქვავს თავი, რომელი ორიენტაციის მქონეც, სექსუალური ორიენტაციის მქონეც აღიქვავს თავს ადამიანი, იმიტომ რომ ეს იდენტიფიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია. ეს განხლავთ სექსუალური ორიენტაცია, რაც არის ემოციური, ფიზიკური, ეროტიკული ლტოლვა საკუთარი ორივე ან სხვა სქესის ადამიანის მიმართ და ამ ლტოლვის ობიექტის მიხედვით განასხვავებენ ჰეტეროსექსუალურ, ჰომოსექსუალურ და ბისექსუალურ ორიენტაციას. ეს არის გენდერული იდენტობა, როგორ აღიქვავს ადამიანი საკუთარ ბიოლოგიურ სქესს. და ტრანსგენდერობა სწორედ ამას უკავშირდება, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მაგალითად ჩვენი ფსიქოლოგიური თვით აღქმა ქალადან მამაკაცად ემთხვევა ჩვენს ბიოლოგიურ სქესს, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც ფსიქოლოგიურად ადამიანი აღიქვავს საკუთარ თავს მაგალითად ქალად სიტყვაზე ან მამაკაცად და ბიოლოგიური სხეული არ შეესაბამება ამ თვით აღქმას. და იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ ეს თვით აღქმა არის ფუნდამენტური, ეს ითვლება ასე ვთქვათ უცვლელ და მყარსაფუძვლად, სწორედ ამ ფსიქოლოგიური თვით აღქმის შესაბამისად ხდება მერე სხეულის კორექცია. და ამგვარი დამოკიდებულება ხა მედიცინაში ხეს მარტო დასავლური კულტურისთვის არ არის დამახასიათებელი და დასავლური მედიცინისთვის, მოდით ასე ვთქვათ, ეს დასავლური სამედიცინო პრაქტიკა არ არის. ირანში მაგალითად, რომელიც საკმაოდ ისეთ შეუმწყნარებელია ემსექსუალური ქცევის სხვადასხვა ვარიაციების მიმართ, ტრანსგენდერებისთვის სქესის შეცვლის ოპერაციას მაგალითად სახელმწიფო აფინანსებს თვითონ, განსხვავებით ჩვენი ქვეყნისაგან. ასე რომ ეს პირველადად მიიჩნევა სწორედ ეს თვით აღქმა ადამიანისა, როგორ აღიქვავს იგი საკუთარ თავს. რაც შეეხება აი ამ ასპექტების მიმართებას, თქვა სხვადასხვა კულტურაში და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ აი რაღაცა გარკვეულ ქცევის მიმართ, სექსუალური ქცევის მიმართ ყოველთვის და ყველა კულტურაში ერთნაირი, მაგალითად ჰომოსექსუალობის მიმართ ყველა რელიგია შეუმწყნარებელია ან ყველა კულტურა შეუმწყნარებელი იყო, რაც არ შეესაბამება რეალობას, იმიტომ რომ სხვადასხვა სექსუალობის სხვადასხვა ასპექტების და ასევე სექსუალური ქცევის სხვადასხვა ვარიაციების მიმართ სხვადასხვა კულტურაში, სხვადასხვა დროში მიმართებები ყოველთვის იცვლება. ზოგან ეს არის ინსტიტუციონალიზებული, ზოგან არის შემწყნარებული დამოკიდებულება, ზოგი კულტურა საერთოდ არ აქცევს ასეთი ყურადღებას, ასეთი ტიპის ქცევას მაგალითად არ არის საერთოდ აქცენტირებული. აი უფრო ესეთი მსხვილი დაყოფა არის რეპრესიული და პერმისიული კულტურები, ასე ამცხავებენ კულტურებს სექსუალობის თვალსაზრისით. და რეპრესიული სექსუალური კულტურის რეაქცია ყველაზე კარგი მაგალითი ალბათ შუა საუკუნეების ქრისტიანობა იქნება. პერმისიული კულტურები უფრო არის იქ, სადაც პირიქით წახალისებული არის სექსუალობა და რა ძალიან ცოტა არის ესეთი სექსუალური ტაბუები. არის მაგალითად ეს პოლინეზიური კულტურები. განსხვავება, რასაც ვთქვათ, აი რაც განასხვავებს ამ რეპრესიულ და ასე ვთქვათ პერმისიულ კულტურებს, ეს არის კიდევ ერთი რამ. რეპრესიულ კულტურაში სექსუალობა დაყვანილი არის მის მხოლოდ ერთ ფუნქციაზე, ეს არის რეპროდუქცია. ამ დროს სექსუალობა პოლიფუნქციური სიდიდეა, მას აქვს როგორც რეპროდუქციული ფუნქცია, მას აქვს ასევე კომუნიკაციური ფუნქციაც, მას აქვს რეკრეაციული ფუნქციაც. ის შეიძლება სიამოვნების წყაროც იყოს, შეიძლება რეპროდუქციაც იყოს ერთ-ერთი მისი დანიშნულება, ანუ შთამომავლობის გაგრძელება, და შეიძლება იყოს კომუნიკაციურიც. და ამ განსხვავებების დანახვა ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ როდესაც საუბრობთ ზუსტად აი ამ ძალაუფლებაზე, როდესაც საუბრობთ აი ამ ტაბუებზე, აკრძალვებზე, ამ სექსუალობის მიმართ, თუ ჩვენ გამოვტოვებთ აი ამ სხვა ფუნქციებს, აღმოჩნდებით ისევ და ისევ იმ ჩარჩოში და ჩვენც იძულებული ვიქნებით ვისაუბროთ მხოლოდ კონკრეტულად აი ამ რა ქვია კატეგორიებით, რა არის ნორმა და რა არ არის ნორმა.
შუა საუკუნეების ქრისტიანული კულტურა ვახსენებ, იქ სადაც ვთქვათ, უშუალოდ სექსუალობის ერთადერთი ფუნქცია არის რეპროდუქცია. ბუნებრივია, რომ ნებისმიერი სექსუალური ქცევა, რაც არ უკავშირდება თეორიულად მაინც რეპროდუქციას, ბუნებრივია, რომ მიიჩნევა გადახრად, ანომალიად და თუ თქვა საეკლესიო ტერმინს ვიხმართ, ცოდვად. ნებისმიერი ქცევა მე არ აქვს მხოლოდ მხედველობაში, ახლა მხოლოდ მაგალითად ჰომოსექსუალური ქცევა. ანალოგიურად ცოდვათ ითვლება მაგალითად მასტურბაციაც, იმიტომ რომ ისიც არ არის რეპროდუქციასთან დაკავშირებული. და მეორე, ვთქვათ, აკრძალვა, რომელიც არის, რომ რეგლამენტირებულიც უნდა იყოს ეს კავშირი, რაღაცნაირად ინსტიტუციონალიზებული და ოჯახის ჩარჩოში მოქცეულიაც, ვთქვათ, იმიტომ რომ ოჯახს მიღმა ვთქვათ, სექსუალური ქცევაც ასევე ცოდვაა მაგალითად ქრისტიანობაში. ამგვარი დამოკიდებულება სექსუალობის მიმართ ქრისტიანობამ შეიძლება ითქვას ისესხა იუდაიზმისაგან. იუდაიზმზე დაფუძნებული ორივე რელიგია, თვითონ იუდაიზმიც, ქრისტიანობაცა და ისლამიც მიეკუთვნება სწორედ ესეთი რეპრესიული კულტურების რიცხვს. და თავის დროზე არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ იუდაიზმში სექსუალობის მიმართ ასეთი მკაცრი დამოკიდებულების ჩამოყალიბებას ხელი შეუწყო მაგალითად ახლო აღმოსავლურ კულტებთან, ასე ვთქვათ, კონკურენცია, სადაც ვთქვათ, საკმაოდ ფასაღები იყო სატაძრო პროსტიტუცია და ვთქვათ, ეს ნაყოფიერების კულტი არსებობდა, საკმაოდ ისეთი, როგორ ვთქვა, თავისუფალი დამოკიდებულება იყო სხვადასხვა სექსუალური ქცევის სხვადასხვა ვარიაციების მიმართ. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ვლაპარაკობთ აი ამ ჩარჩოებზე, რომელშიც ვთქვათ, ეს რეპრესიული კულტურები აქცევს ადამიანის სექსუალობას, იმ საზოგადოებებშიც კი, მაგალითად, რომლებზეც შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ არარეპროდუქციული სექსუალური ქცევის მიმართ იყო ვთქვათ, ან შემწყნარებული, ან პირიქით შეიძლება წახალისებულიც იყო, ხო? მაგალითისთვის შემიძლია მოვიყვანო ისევ და ისევ, მაგალითად, თუ ახლო აღმოსავლეთის კულტებზე ვსაუბრობთ, სადაც აი ნაყოფიერების კულტი აღმოჩნდა, საკმაოდ გავრცელებული იყო ესეთი სატაძრო პროსტიტუცია. მაგალითებით რო შევავსოთ ჩვენი ლექცია, სატაძრო პროსტიტუცია, მამაკაცების სატაძრო პროსტიტუცია, სწორედ ასე ერქვა, სადაც კიბელეს კულტის მსახურები, ნაყოფიერების მსახურები მაგალითად იყვნენ კასტრირებული ქურუმები. და ტაძარში მისული მამაკაცი მაგალითად ამყარებდა, ასე ვთქვათ, სექსუალურ კავშირს სწორედ აი ამ ქურუმთან, რითაც ითვლებოდა, რომ ყველაზე ძვირფასი მას, რაც კი გააჩნდა, ამას სწირავდა, თესლს სწირავდა, სპერმას სწირავდა ნაყოფიერების ქალღმერთ. ეს საკმაოდ ისეთი ფორმა იყო. არსებობდა კიდე, ვთქვათ, ესეთი ინსტიტუციონალიზებულ ფორმებზე, რომ საუბრობთ, მაგალითად, ძველი საბერძნეთი, ხო? ახლა ყველას გაგახსენდებოდათ ეს ძველი საბერძნეთი, მაგალითად, იმიტომ რომ ეს მაგალითი უფრო ხშირად საუბრობენ ხოლმე ამაზე. როდესაც მაგალითად ინსტიტუციონალიზებული იყო პედერასტია. პედერასტია სიტყვასიტყვით ნიშნავს პატარა ბიჭის სიყვარულს. და ეს კავშირი ხორცელდებოდა, ესე იგი, მოზრდილ მამაკაცსა და მოზარდს შორის. მაგრამ ახლა შორიდან როგორც უყურებენ ხოლმე და აფასებენ, ამასაც არ ქონდა ესეთი პრომისკუიტეტული ქცევის, რომ ანუ სულ ერთი ნამდვილად არ იყო, ვთქვათ, ვისთან, რა პირობებში. უამრავი წინაპირობა ქონდა ხოლმე, აი ამასაც სად როგორ ვის მიერ ხორციელდებოდა ეს აქტი. ეს დასაშვებული იყო მხოლოდ გარკვეულ ასაკში, გარკვეულ პერიოდში. ასეთი ქცევა მისაღები იყო მხოლოდ სპეციალურ სამხედრო ბანაკებში და ეს ითვლებოდა ინიციაციის ფორმათაც, ინიციაციის საფეხურადაც, აღზრდელობითი, ასე ვთქვათ, პედაგოგიკის ერთ ნაწილად. სწორედ ასე განიხილავდა ბერძნული კულტურა ამას. თუმცა კი ასევე გაგებით შეიძლება ითქვას, ეკიდებოდა მამაკაცებს შორის ჰომოსექსუალურ ქცევასაც, თუმცა ის წახალისებული ნამდვილად არ ყოფილა, როგორც ვთქვათ, დღეს სურთ წარმოაჩინა. აქ ამ შემთხვევაში სწორედ ასაკი იყო ხოლმე გადამწყვეტი. როგორც კი მოზრდილობის ასაკს მიაღწევდა,
იგი ვალდებული იყო, აუცილებელი იყო ექორწინა ქალზე და ყოლოდა შვილები. ანალოგიურად ვთქვათ, ესეთ მამაკაცურის სიყვარულის კიდევ ერთი გამოვლინება დამახასიათებელი იყო შუა საუკუნეების იაპონეების, იაპონიისათვის მაგალითად, სადაც ეს სამურაების კულტი არსებობდა, ასევე მეომართა კულტი, სადაც ეს ურთიერთობები მაგალითად განისაზღვრებოდა და რეგლამენტირებული იყო სუზერენისა და ვასალის სტატუსებით. ანუ აქაც მკაცრად რეგლამენტირებული იყო. ანუ უბრალოდ იმისი თქმა მინდა, რომ ის რაც გვეჩვენება ჩვენ, რომ მაგალითად სადღაც მართლა ესეთი თავისუფალი დამოკიდებულება არის, ვთქვათ, სექსუალობის, არარეპროდუქციული სექსუალური ქცევის მიმართ, რეალურად იქაც კი ძალიან მკაცრად იყო რეგლამენტირებული და აი ამ ასე ვთქვათ, იერარქიების დარღვევა უკვე დანაშაულად ითვლებოდა. სამურაების კულტურა, როგორც ვახსენე, იქაც რაღაცა გარკვეულ პერიოდში, გარკვეული ასაკის უნდა ყოფილიყო, მხოლოდ სუზერენს ჰქონდა ამისი უფლება, მხოლოდ მის ვასალს, ასე ვთქვათ, სიყვარულით უნდა ეპასუხა ბატონისათვის, შეიძლება ასე ითქვას, თუმცა რაღაცა გარკვეულ ასაკს რომ მიაღწევდა, მასაც ასევე ჰქონდა, ასე ვთქვათ, ქორწინების უფლება, მაგრამ ვალდებულება ნამდვილად არ ჰქონდა ამისი. მერე უკვე ეს კავშირები შეიძლებოდა ყოფილიყო ნებაყოფლობით და ძალიან ხშირად იყო, იმიტომ რომ ეს პირიქით ითვლებოდა ერთგულების გამოხატულებად ბატონის მიმართ. და აი ამ მეომრულ ორდენებში ეს საკმაოდ ისე ფასობდა, მნიშვნელოვანი იყო ერთგულება. თავისთავად თუ არ შევხედავთ ამას სხვა დისკურსში, თუ არ შევხედავთ რა ფუნქცია აკისრია ამ შემთხვევაში სექსუალობას და სექსუალურ ქცევას, ხო, ამ კონკრეტულ სიტუაციაში აკისრია ზუსტად ეს კომუნიკაციური ფუნქცია, რომელზეც საუბრობდი. მისი ფუნქცია ამ შემთხვევაში არის შენარჩუნება არსებული სოციალური წესრიგის და იერარქიების, ერთგვარი გენდერულ როლური სტრატიფიკაცია თვითონ აი ამ საზოგადოების შიგნით. მას არ აქვს არც რეპროდუქციის ფუნქცია, ამ შემთხვევაში თამამობის გაგრძელების ფუნქცია, ხო, არც ვთქვათ სატადრო პროსტიტუციის შემთხვევაში, არც ამ რიტუალებში მონაწილეობის შემთხვევაში, ხო, მას არ აქვს არც რეკრეაციის ფუნქცია უშუალოდ, ხო, როდესაც ვთქვათ სიამონებასთან არის ეს დაკავშირებული. საერთოდ ცალკე არის და მართლა ემსახურება აი ამ წესრიგის შენარჩუნებას, არსებული წესრიგის შენარჩუნებას. განსაკუთრებულ მნიშვნელობას აი ასეთ კულტურებში, მაგალითად ისეთი ტიპის პატრიარქალური ტიპის კულტურებში, ხო, ხა ორივე კულტურა რაც ვახსენებ, მაგალითად ძველი საბერძნეთი, სწორედ ის პერიოდი, როდესაც ჰომოსექსუალობის აი ეს კონკრეტული ფორმა იყო ინსტიტუციონალიზებული, ჰომოსექსუალური ქცევის უფრო სწორედ, იმიტომ რომ ჰომოსექსუალური ორიენტაცია როგორც ტერმინი, ასე ვთქვათ, არ არსებობდა 19 საუკუნის მეორე ნახევრამდე, როცა სექსოლოგიამ დაიწყო განვითარება. მანამდე არსებობდა უბრალოდ სექსუალური ქცევა. ავტომატურად აი დღევანდელი ტერმინები რო ვიხმაროთ, ითვლებოდა რომ ყველა ადამიანი არის ჰეტეროსექსუალი და ეს არის კერძო ქცევა, ვთქვათ, ისევე როგორც მაგალითად ადიუტერი, არ ვიცი, ღალატი მაგალითად, ხო, ცოლქრული ღალატი ან რაღაც. და სოდომია აი უშუალოდ თვითონ აქტი ისჯებოდა და არ ქონდა მნიშვნელობა, მაგალითად შუა საუკუნეებში ხა პარტნიორი ქალი იყო თუ კაცი იყო, არ ქონდა მნიშვნელობა სოდომია, როგორც აქტი უშუალოდ ისჯებოდა და აი გვიან უკვე გაჩნდა თვითონ ორიენტაცია, სექსუალური ორიენტაცია, როგორც ასეთი იდენტობის აღმწერი ტერმინი. და ბუნებრივია, ხა როდესაც ვლაპარაკობთ აი ხა ამ ძველ კულტურებზეც, როცა ვლაპარაკობთ, ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ ვლაპარაკობთ ჰომოსექსუალურ ქცევაზე და ამ ქცევის მიმართ დამოკიდებულებაზე, იმიტომ რომ აქედან ძალიან ძნელია განსაზღვრო, მითუმეტეს ესეთ ფორმებზე რომ ვლაპარაკობთ, ძალიან ძნელია განსაზღვრო, რომ იყვნენ თუ არა ეს ადამიანები ჰომოსექსუალები, თუ ეს იყო რაღაცა გარკვეული რაღაც ჩარჩოში მოქცეული პრაქტიკა, ხო? ანუ ყოველთვის ვთქვათ, როდესაც ესეთ ისტორიულ ექსკურსს ვაკეთებთ, ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ქცევაზე და ქცევის მიმართ დამოკიდებულებაზე ვსაუბრობთ.
და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ხდება იერარქია, სწორედ ეს გენდერულად ასიმეტრიული იერარქია, რომელიც არსებობს ამ კულტურებში. რაც უფრო მიზოგენური, რაც უფრო ქალთმოძულეა კულტურა, და ასეთი იყო სწორედ ეს ძველი საბერძნეთის ის პერიოდი, რომელზედაც საუბრობდა, სწორედ ასეთი კულტურა იყო შუა საუკუნეების იაპონური კულტურა, სადაც ყველაზე გაუფასურებულია პირდაპირ ასე ვთქვათ ქალი, და ქალი არ წარმოადგენს სუბიექტს კულტურისათვის, არამედ არის ობიექტი, სადაც ყველაფერი ის, რაც კულტურისათვის მნიშვნელოვანია, დაკავშირებულია მამაკაცთან და მამაკაცურობასთან. სწორედ ასეთი ტიპის კულტურებში არის წახალისებული ამგვარი ინსტიტუციონალიზებული ჰომოსექსუალური ქცევა მამაკაცებს შორის. ასე ვთქვათ, ისეთი ჩაკეტილი მამაკაცური სივრცეებია. მასკულინობის უკიდურესი გამოვლინება, შეიძლება ითქვას მასკულინური შოვინიზმის და სექსიზმის. და ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ დროს, აი როლს საუბრობთ ხომ, აი ამ წესრიგის შენარჩუნება. ერთი არის, რა ვთქვათ, ქალურობა და მამაკაცურობა, ზუსტად აღიწერება და წარმოდგენილი არის როგორც ორი ურთიერთდაპირისპირებული რამ. და მეორე არის, რომ ეს არის ასიმეტრიული იერარქიულად, მამაკაცი არის სათავეში მოქცეული ასეთ კულტურაში, ქალი არის ქვემოთ მოქცეული, ხო, ქვედა, და ყველაფერი რაც ქალთან არის დაკავშირებული. მოდით ახლა შევხედოთ აი ამ კუთხით რას ნიშნავს ეს არის ამ შემთხვევაში ამ იერარქიის გამტკეცება მამაკაცის, ასე ვთქვათ, სექსუალური აქტივობა არის ძალაუფლების გამოვლინება, არის ზუსტად ამ ძალადობრივი სტრუქტურის შენარჩუნება, იმის და მიუხედავად თუ ვინ არის ქვემოთ. არსებობს ესეთი, ჯერ კიდევ მეგონი ხამურათან იყო აი ამ კანონებში ესეთი პირველი ჩანაწერები, სადაც იყო, სადაც ანსხვავებენ სექსუალური ძალადობის შემთხვევაში ვინ არის მოძალადე. ანუ სხვადასხვაგვარად იშებიან ადამიანები აი ამ ჰომოსექსუალური აქტისთვის. იმ შემთხვევაში, თუ ეს არის ძალადობრივი კავშირი, თუ ეს იყო ძალადობრივი კავშირი, მაგალითად ისჯებოდა მოძალადე. იმ შემთხვევაში, თუ ეს იყო ნებაყოფლობითი კავშირი, ისჯებოდა, ასე ვთქვათ, პასიური მონაწილე აქტის. ანუ რეალურად, ბატონო, ვინც დაემორჩილა, ხო, რეალურად ამ შემთხვევაში მნიშვნელობა ჰქონდა იმას, რომ მამაკაცი დგებოდა ქალის პოზიციაზე, არღვევდა ზუსტად აი ამ გენდერულ წესრიგს, რომელიც არსებობდა, ასე ხდებოდა მამაკაცის გაფემინურება და აი ეს წესრიგი გარკვეულწილად ირღვეოდა. ეს სწორედ ეს ითვლებოდა დანაშაულად, ასე ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. შეიძლება ასეთი უამრავი მაგალითები მომიყვანოთ. ახლა ძალიან ჭირდება არის დაკავშირებული, ძალიან ძნელი არის ხოლმე ეს განსხვავებები, ძალიან ბევრი მაგალითები გვახსოვს. შეგვიძლია მომიყვანოთ მათ შორის ჩვენი ისტორიიდანაც, შეგვიძლია მომიყვანოთ, როდესაც აი ამ როლების, ქალის და მამაკაცის სოციალური როლების ჩანაცვლება ხდება. განსაკუთრებით ვთქვათ ანონიმების დროს, ანუ როდესაც ქალი იღებს საკუთარ თავზე მამაკაცის ფუნქციას, ხო, ახლა ჩვენი ისტორიიდან გვახსოვს ეს ნებძოლი ქალები და ეს ყოველთვის მამაკაცის პრეროგატივად და საქმე და ფუნქციად ითვლებოდა ხოლმე, ასე ვთქვათ, დამცველის როლში ყოფნა. ყავდა ეს თინა წალკისელიც, თამარ ვაშლონელიც, მაია წყნეთელიც, ეს ისტორიამ შემოინახა ასეთი სახელები. ოღონდ აქ სექსუალური როლის ჩანაცვლებაზე არაფერია, სოციალურ როლზე ლაპარაკობ მხოლოდ. მაგრამ კულტურა ამას გმირებად შემოგვინახა, ეს ქალები დამეთანხმებით, ასე ვთქვათ, ხო, წახალისებული. ვერ მომიყვანთ ვერც ერთ საპირისპირო მაგალითს ისტორიიდან, სადაც მამაკაცმა იჭვირთა ქალის თუნდაც სოციალური როლი. არა მარტო ჩვენი ისტორიიდან, რა ვიცი, ისტორიიდან, როდესაც მამაკაცმა იჭვირთა ქალის სოციალური როლი და ის ისეთივე გმირად იყო შერაცხული კულტურის მიერ, როგორც ქალები, ხო? ესეც კიდევ ერთი დადასტურება იმისთვის, რომ კულტურისთვის მნიშვნელოვანია ის, რაც აი მამაკაცთან და მამაკაცის როლთან არის დაკავშირებული. კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ეს ამ შემთხვევაში სექსუალური როლი
არი გულისხმობა, იმიტომ რომ ამის შესახებ უბრალოდ არაფერი არ ვიცი. თუმცა აი ამ სექსუალურ როლს რაც შეეხება, ასეთი მაგალითები თუ კი ხდებოდა, ეს ყოველთვის ხდებოდა ცოდვის, დანაშაულის ან დაავადების კატეგორიაში. რაც შეეხება იმ ძალადობაზე, რაკებს საუბრობთ, ხო, აუცილებლად მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის შევეხოთ აი ამ შემთხვევაში, როცა იკვეთება რამდენიმე კატეგორია. მაგალითად, როცა იკვეთება სქესი, ეთნიკურობა, რასა, ამ შემთხვევაში როგორ ხდება და რა ხდება. ბოლო პერიოდმა მაგალითად სექსუალური ძალადობა ძალიან ხშირად ხდება, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი თანდევი ეთნიკური წმენდისა. აი მე საუკუნის ასე ვთქვათ ის რაც ისტორია მეტნაკლებად შემოგვინახა, ბევრი მაგალითებია ამისი, განსაკუთრებით საშინელი მასშტაბები მიიღო ამან უბრალოდ რუანდაში, მაგალითად აი ეთნიკური კონფლიქტის დროს იუგოსლავიაში ის რაც ხდებოდა ეს იყო кошмары ეს აი მართლა შესწავლილი და აღწერილი არის ეს ისტორიები. როდესაც მასობრივად აუპატიურებდნენ, მაგალითად სერბები ბანაკებში აუპატიურებდნენ ხორვალ და ალბანელ ქალებს. და ამ გაუპატიურებას თან ერთვოდა მაგალითად სხვა ტიპის წამება, სხვა ტიპის შეურაცხყოფაც, როგორც არის მაგალითად ალბანელი ქალებისათვის ორის ხორცის ჭამის იძულება ან ალკოჰოლს ასმევდნენ მაგალითად. ერთი არის, რომ ამ შემთხვევაში ქალის ხეული ხდებოდა ორმაგი, როგორ ვთქვა, ორმაგი ძალადობის მსხვერპლი. ის ხდებოდა გაუპატიურების მსხვერპლი როგორც ქალი, ის ხდებოდა გაუპატიურების მსხვერპლი როგორც კონკრეტული ეთნოსის წარმომადგენელი. ქალი, რომელიც გაიგივებული იყო და ამას რაღაცა თავისი კიდე მიზეზები ჰქონდა. ერთი არის, რომ თქვა სექსუალობა ასევე გამოიყენება როგორც განსაზღვრელი კატეგორია, როდესაც ჩვენ და სხვას განსხვავებით და ამ შემთხვევაში ძალადობა გამოიყენება როგორც დაღიწება, როგორც ხვის ტერიტორიაზე შეჭრა, საკუთარი ძალაუფლების დემონსტრირება. ის რომ მაგალითად აუპატიურებდნენ იმ მიზნით, რომ იყო შემთხვევები ესეთი აღწერილი, აუპატიურებდნენ იმ მიზნით, რომ და ძალადობდნენ ამ ქალებზე სწორედ იმ მიზნით, რომ დაეფეხმძიმებინათ ისინი, უბრალოდ იყო ესეთი შემთხვევები არის აღწერილი, როდესაც ბანაკში ყავდათ ეს ქალები გამოკეტილი და მანამდე აუპატიურებდნენ, სანამ არ დაფეხმძიმდებოდნენ და უკვე ისეთ მდგომარეობაში უშვებდნენ, როდესაც მუცლის მუშლაც კი საშეში იყო, აღარ შეეძლოთ ამ ქალებს. და ძალიან ბევრი იყო ესეთ შემთხვევები, როდესაც აჩენდნენ და მერიტოვებდნენ ამ ბავშვებს და უამრავი იყო ასეთი შემთხვევები. იყო შემთხვევები, როცა როგორც გითხარით, თავისთავად ქალი, რომელიც გაიგივებული იყო, ერის სიწმის ნესთან წარმოადგენდა სიმბოლოს, ასე ვთქვათ, დიდი სიმბოლოს, განსაკუთრებით აი ესეთ ნაციონალისტურ დისკურსში ქალს კიდევ სხვა ფუნქცია და სხვა მნიშვნელობა ენიჭება, იმიტომ რომ ქალი არის არა მხოლოდ ქალსეკისრება არა მარტო ბიოლოგიური რეპროდუქციის ფუნქცია, არა მხოლოდ ის, რომ შთამომავლობა გააგრძელოს, არამედ სიმბოლური რეპროდუქციის ფუნქციაც. ქალი არის სწორედ ის, ვინც აღზრდის პროცესში ახდენს აი იმ ფასეულობების, ტრადიციის, იდეოლოგიის გადაცემას მომავალი თაობებისადმი. ერთის მხრივ ეს არის საფუძველი, რის გამოც რეპრესირებული არის მისი სექსუალობა და ისეთ შებოჭილი არის სწორედაც ამიტომ. და მეორეს მხრივ სწორედ მისი შებღალვა უკავშირდება უკვე კრისთვის რაღაცა უფრო დიდ სიწმინდეზე თავდასხმას, ასე ვთქვათ, ხო? აი სწორედ უფრო ფართო ჯგუფზე თავდასხმას. და ასე შეიძლება რამდენიმე იდენტობა, ეს შეიძლება იყოს რასობრივი, ეთნიკური, რელიგიური კუთვნილება,
სადაც უკვე ეს ძალადობა სრულიად სხვადასხვა ფორმას და სხვადასხვა მნიშვნელობას იძენს, სხვა ფუნქციას იძენს უკვე. რა კი ძალადობას შევეხეთ, წერან საუბრობთ, უბრალოდ თავს ვერ ავარიდებთ ალბათ და არც უნდა ავარიდოთ, მით უმეტეს რომ სწორედ აი ამ ანტიდისკრიმინაციული კონტექსტში ერთ-ერთ წყალებში, რო თქვა, ერთ-ერთ ბრალდებად ისიც გაისმა ჰომოსექსუალების მიმართ, რომ ისინი რაღაც გარკვეულ ადგილებში არ უნდა ამუშაო და ერთ-ერთ მაგალითად მოიყვანეს, მაგალითად რომ ციხეებს უნდა მოარიდოთ ეს ადამიანები და ნუ აი გაჩვენა გამოცდილებამ რა საშინელება ხდებოდა ციხეებში. Ну, этот цалсахат мцодинаробасац შეიძლება უკავშირდებოდეს და მეორეს მხრივ სპეკულაციასაც, შეულებრივი პოლიტიკური სპეკულაცია არის ამ თემით. ჯერეს ერთი რო ავტომატურად ხდება ჰომოსექსუალის გაიგივება სწორედ მოძალადესთან. და ხდება ადამიანების სტიგმატიზაცია, მეორეც ერთი ხდება ქცევის ჰომოსექსუალური იდენტობის დაყვანა ქცევამდე. თავისთავად აი ეს კომპონენტები, სექსუალობის კომპონენტებზე რო საუბრობთ, ხო, მათ შორის ერთ-ერთი სექსუალური ორიენტაციაც ახსენეს. სექსუალური ორიენტაცია კიდევ თავის მხრივ მრავალგანზომილებიანი სიდიდეა, არ დაიყვანება ქცევაზე, მხოლოდ სექსუალურ ქცევაზე, ხო, შეიძლება გამოიხატებოდეს ქცევაში, ან არ გამოიხატებოდეს ქცევაში, ხო, იმიტომ რომ ამაში მონაწილეობს რა ვიცი მთელი ბიოლოგია, ფსიქოლოგია, ადამიანის ემოცია, ხო, ხა მე მგონი ყოველას ყვარებია თუ ვიღაცა და იცით რომ ყველაფერია ჩართული, რომ ამაში როდესაც გიყვარს ადამიანი, ხო, იქ ეროტიკული ტოლვაც არის, იქ ფანტაზიაც არის, იქ ყველანაირი მიზიდულობაც არის, გულიც გიჩქარდება, ყოველას ერთნაირად გიყვარს, ხო, სხვადასხვა არის ვის გიყვარს. მაგრამ ეს შეიძლება გამოიხატოს ქცევაში, შეიძლება არ გამოიხატოს ქცევაში. ასევე მარტივი მაგალითი რომ მოგიყვანოთ, ხო? მაგალითად ადამიანები ძალიან ხშირად, როდესაც მიდიან ხოლმე მონასტერში, ხა ამ შემთხვევაში გულისხმობ ჩვენთან ბერები არიან, მხოლოდ ისეთი შავი ბერები, რომლებიც თქვათ უარს ამბობენ სექსუალურ ქცევაზე, ხა კათოლიკურში კიდე ცელიბატი სხვა სხვა ტიპის ინსტიტუტია. ხო, ვერ ვიტყვით რომ ეს ადამიანები იცვლიან ორიენტაციას, ხო? უბრალოდ მისი ორიენტაცია ქცევაში აღარ მშღავნდება. სხვადასხვა რამეა ორიენტაცია და სხვა რაღაცა არის ქცევა. შეიძლება მშღავნდებოდეს, შეიძლება არ მშღავნდებოდეს ქცევაში. ის რაც ხდებოდა, ვთქვათ, და ძალიან ცუდად და ძალიან ცუდი არის, ძალიან ხდება ყურში და ძალიან ვაპროტესტებდი, როცა ლაპარაკობდნენ აი ამ მოვლენებზე და ამას უწოდებდნენ მაინდამაინც გაუპატიურების ფაქტებს. ეს იყო ძალიან ძიმე და ტრავმატული არის ამ ადამიანებისათვის და ამასაც ვფიქრობ ყოველთვის, რომ რაღაცნაირად უნდა ტერმინებით შევარჩიოთ, რაზეც ვლაპარაკობთ მე როცა ეს არ იყო გაუპატიურება, ეს იყო სექსუალური წამების ფორმა. უბრალოდ როგორც ამ ადამიანებს ექცეოდნენ. Ну, ახლა მე არ ვეტყვი, რომ შედეგი ნაკლებად ტრავმატული არის ადამიანისათვის, მიუხედავად იმისა, რა ტერმინით განსაზღვრავ, ხო? ამ შემთხვევაშიც ბუნებრივი არ საუბარი არის სწორედ იმაზე, ამაზე არც ორიენტაციასთან აქვს კავშირი საერთოდ, ხო? არც ქცევასთან, ეს არის მართლა წამების ერთ-ერთი ფორმა. და ესეც და ამ შემთხვევაშიც სექსუალობა გამოყენებული არის როგორც რაღაცა გარკვეული იერარქიის წესრიგის შესანარჩუნებელი მეთოდი. ციხეებში მაგალითად, ხა მე არ ვამბობ აი ბოლოდროინდელ მომენაზე, ისედაც არსებობს თქვათ აი ამ დაგვარი პრაქტიკა, რომელსაც აქვს ზუსტად ეს მიზანი, რომ ადამიანებს მიუჩინოს გარკვეული იერარქია აი ამ ჩაკეტილი ჰომოგენური ჯგუფის შიგნით. არა იმიტომ, რომ მაინდამაინც ჰომოსექსუალური ორიენტაცია აქვთ იმ ადამიანებს, არამედ ეს არის ზუსტად როგორც ასე ვთქვათ, ისეთი ტერმინოლოგიური გაფუჭება ადამიანის, აი ზუსტად ესე ეძახდნენ, თქვათ ესე აღწერდნენ ამ იმას, ხო, ამ პრაქტიკას და ამასაც არაფერი კავშირი არ აქვს ზუსტადაც, რომ თვითონ არც ორიენტაციასთან და არც ჰომოსექსუალობასთან, ეს არის ზუსტად
განსაზღვრა იმისა, რომ ვინ არის თავში, ვინ არის უფროსი, იმისი ჩვენება და მიუჩინო მეორე ადამიანს მაგალითად ადგილის რაღაც შენს ქვემოთ. სხვათა შორის ერთ-ერთი სოციოლოგი მაიკლ კიმელი, რომელიც ჰომოფობიაზე წერდა, პირდაპირ ეს აღნიშნავს, რომ ჰომოფობია არის არა იმდენად ჰომოსექსუალობის მიმართ შიში, არამედ რამდენადაც არამედ მამაკაცის შიში, მამაკაცის მიმართ ზოგადად. და სწორედ ასე ძალიან საინტერესოდ აღწერს აი ამ მექანიზმს, როგორ მოქმედებს ეს შიში ჩვენზე, როგორმე შემთხვევით არ გამოვამჟღავნოთ რაიმე ბრალებში, რომ ვთქვათ, ფემინური ის, რაც არ შეესაბამება კულტურაში არსებულ ნორმებს მამაკაცურობისას, მაგალითად არ გამოვხატოთ ზედმეტად ემოციურები არ ვიყოთ, ან თანაგრძნობა არ გამოვხატოთ ადამიანის მიმართ, თუნდაც ჰომოსექსუალის მიმართ, რომელსაც ვთქვათ ჩაგრავენ ვიღაცები, ხო? იმიტომ რომ ავტომატურად მიგაწერენ იმ კატეგორიას, არ ჯდები შენ ესე იგი მასკულინობის იმ ფარგლებში, რა ფარგლებსაც გთავაზობს კულტურა. და სწორედ იმისთვის, რომ შეინარჩუნონ ეს იმიჯი, ისინი მუდმივად ცდილობენ, ასე ვთქვათ, კულტურა აიძულებს მათ იყვნენ აგრესიულები სხვების მიმართ, ნაკლებ ემოციურები და ამჟღავნებდნენ კულტურა, პირდაპირ სთხოვს მათ იყვნენ ჰომოფობები, აგრესიული ჰომოფობები. თუმცა კი ძალიან ახლა გამარტივებული ფორმით გამომივიდა მისი აღწერა, ძალიან საინტერესო სტატია არის თავისთავად. კიდევ ერთი, რასაც მინდოდა შეხებოდი, უბრალოდ როდესაც სექსუალობაზე და მის კონტროლზე საუბრობდი და ამ შემთხვევაში მინდა დაუბრუნდე, აი ჩარჩოს რეპროდუქციულობას, როდესაც ვთქვათ კულტურა, სისტემა, სახელმწიფო, რეჟიმი, ან კონკრეტული რომელიმე ინსტიტუცია ცდილობს მოაქციოს სექსუალობა მხოლოდ ერთი რო აღწეროს და ჩატოვოს სექსუალობა რეპროდუქციის ფარგლებში და თან ისეთი რეპროდუქციის ფარგლებში, რომელიც იქნება ლეგიტიმური. ან მაგალითად რელიგიის თვალსაზრისით, რომ ეს აუცილებლად უნდა იყოს რაღაცა ნაკურთხი კავშირი, მაგალითად ორ ადამიანს შორის, ან ეს უნდა იყოს რაღაცა სამოქალაქო აქტით რეგისტრირებული კავშირი ორ ადამიანს შორის. ფუკო მაგალითად ამას უკავშირებს აი ამ ოჯახის სფეროში შესვლას კონტროლის თვალსაზრისით ბიომასის, ესე ამბობ ზუსტად, ბიომასის აუცილებლობას უკავშირებს, როდესაც ვთქვათ ტექნიკური პროგრესის შედეგად წარმოება განვითარდა და საზოგადოებას სახელმწიფოს ჭირდება ბევრი ადამიანი, ასე ვთქვათ, პროდუქციის შესაქმნელად, ჭირდება ბევრი ჯარისკაცი, ჭირდება ბევრი მოვლელი, ჭირდება ბევრი ქალი, რომელიც დადგება და მუდმივად გააჩენს შვილებს სამშობლოსათვის, შეიძლება ასე ითქვას. განსაკუთრებით, ნუ აი მე-20 საუკუნეში აი ტოტალიტარულ რეჟიმებს ახლა ძალიან ბევრი ქონდათ ამ თვალსაზრისით საერთო, საბჭოთა კავშირსაც და ნაცისტურ გერმანიასაც. და განსაკუთრებით საინტერესო ის არის, რომ აი წინა პერიოდი ორივეს ერთნაირი ქონდათ მეტნაკლებად ესეთი თავისუფალი მიდგომა სექსუალობის მიმართ, სექსუალობის სხვადასხვა ესეთ ქცევის სხვადასხვა ვარიაციების მიმართ და აი თითქმის ერთდროულად ხდება ორივე ქვეყანაში ეს სახელმწიფო მანქანა რეპრესიული. დაახლოებით 30-იანი წლების ბოლოს, 33 წელში, ვთქვათ, მოხდა ჰომოსექსუალობის კრიმინალიზაცია და აბორტის კრიმინალიზაცია გერმანიაში და 34-ში, მე მგონი, თუ 33-ში მოხდა საბჭოთა კავშირში და 36-ში აბორტის ლეგალიზაცია, ჰომოსექსუალობის კრიმინალიზაცია. ანუ ნელ-ნელა იწყება არარეპროდუქციული, ზუსტადაც არარეპროდუქციული ქცევის მოქცევა, ზუსტად აი ამ რაღაცა ფარგლებში, ან კონტროლის ფარგლებში. ძალიან გვან ამას რაც რაღაცა გარკვეული წინაპირობები ქონდა, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ბევრი რამ ახდენდა ამაზე გავლენას, სექსოლოგია საკმაოდ ისეთი ახალგაზრდა მეცნიერება არის და ისევე როგორც ბევრი მეცნიერება და განვითარების საწყის ეტაპზე მაგალითად ეკლესიის და რელიგიის ძალიან ძლიერი გავლენის ქვეშ იმყოფებოდა. და ვთქვათ ეს არა რეპროდუქციული ქცევა ძალიან ხშირად ხდებოდა ხოლმე როგორც
აღიწერებოდა უკვე როგორც ვთქვათ ჯერცოდვა, მერე კრიმინალი და მერე აღიწერებოდა უკვე როგორც პათოლოგია, გარკვეული პათოლოგია, რომელიც ჩარევას საჭიროებს, ხო? ის რომ სექსუალობა არის ადამიანის იდენტობის, აი საკმაოდ ისეთი ავტონომიური სფერო, საკმაოდ გვიან მივიდნენ ამის გაცნობიერებამდე, ამას სხვა სექსუალური რევოლუციებიც დასჭირდა, მათ შორის ფემინიზმაც ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ამაში. ის რომ კონტრაცეპტივების გამოგონებამ მაგალითად ძალიან დიდი როლი შეასრულა ამაში. ბევრი რამ გადაიკვეთა ისე საბოლოო ჯამში, სანამ ადამიანები მივიდოდნენ იმაზე, რომ სექსუალობა არის ავტონომიური სფერო ადამიანისა, სადაც მინიმალურად უნდა ერეოდეს ამ შემთხვევაში სახელმწიფო, ნუ საუბარი აღარ არის იმაზე, თქვა სხვა ტიპის ინსტიტუციებზე, ხო? და გახდა უფლებების სუბიექტი, საკმაოდ გვიან. რეპროდუქციული და სექსუალური ჯანმრთელობა და უფლებები საკმაოდ გვიან გახდა, ასე ვთქვათ, უფლებების სფეროს ნაწილი, ხო? ის რაც მაგალითად დღეს ხდება ჩვენთან ქვეყანაში, არის გარკვეულწილად ერთის მხრივ ზუსტად საბჭოთა გამოცდილება, შეიძლება ითქვას, აი ამ რეპრესიული გამოცდილება, აი ამ სექსუალობის, რომელიც ვერაფრით ვერ ჩანაცვლდა საბჭოთა კავშირის დაშლის მერე. და ეხლა ეკლესია ცდილობს ჩაენაცვლოს, ასე ვთქვათ, როგორც რეგულატორი, ასე ვთქვათ, აი ამ სექსუალურ და რეპროდუქციულ სფეროში და შეასრულოს ის ფუნქცია, რასაც ადრე ვთქვათ, ტოტალიტარული რეჟიმი ასრულებდა. იმიტომ რომ ძალიან ისეთი ნახტომი გავაკეთეთ ჰაერში, შეიძლება ითქვას, საბჭოთა პერიოდის მერე. სადაც ვთქვათ, არათუ რეგლამენტირებული იყო და ეს სექსუალური და ოჯახის სფერო იყო არამხოლოდ სახელმწიფოს მხრიდან ჩარევისაგან, არამედ აი უამრავი რამ, რაც მართლა ტოტალიტარიზმი ის არის, აი რაც მართლა შიგნით შედის, მართლა ადამიანამდე ჟონავს, შეიძლება ითქვას. და ოჯახი აღარ წარმოადგენს იმ მიკროსტრუქტურას, რომლის შიგნითაც ვთქვათ ადამიანებს შეეძლოთ დამალოდნენ ხოლმე წალებში, რომ ვთქვათ, რეჟიმს. ეს ურთიერთობები ძალიან ხშირად ხდებოდა, როგორც შიდა, ისე გარე ურთიერთობები ძალიან ხშირად ხდებოდა ხოლმე საბჭოთა დროს, მაგალითად ამხანაგური სასამართლოების და განხილვების საბაბი. ეს წერილები იწერებოდა ხოლმე. სტრიგია მე სამსახურები განიხილავდნენ შეკრებაზე, მაგალითად ადიუტერის საკითხებს, რომ ვიღაცას ცოლს უღალატა ვიღაცასთან. ეს საკითხები განიხილებოდა ხოლმე თანამშრომლებთან ერთად და გამოუცხადებდნენ ალბათ აი კრებაზე გამოუცხადებდნენ საყვედურს საზოგადოების წესებისა და მორალის დარღვევისათვის. ყოველ შემთხვევაში ამგვარი დამოკიდებულება იყო. ერთის მხრივ იყო ქვეყანა, რომელიც სადაც ვთქვათ, თუნდაც ის მართლა არ არის პროდუქციულ ქცევაზე, როდესაც ლაპარაკობთ, და აი ამ აბორტის შესახებ კანონმა საკმაოდ დიდხანს იარსება, ომის მერე შეცვალეს მხოლოდ. ჰომოსექსუალობა კრიმინალიზებული იყო მანამდე, სანამ საბჭოთა კავშირმა იარსება. და ამასაც სრულიად სხვა კონტექსტი ქონდა ჰომოსექსუალობის კრიმინალიზაცია საბჭოთა კავშირში, თუმცა კი ეს სხვა თემა არის და საბჭოთა რეჟიმის დროს ეს იყო წმინდა იდეოლოგიური კონტექსტი ქონდა ჰომოსექსუალობის კრიმინალიზაციას. მინიმუმ შემიძლია მაგალითად გითხრათ ფაქტი, ზუსტად აი ეს სისტემებს უკავშირდებოდა, ასე ვთქვათ, განიხილებოდა ჰომოსექსუალობა ცალსახად იქცა როგორც დასავლური ბჭყალებში, რა ვთქვათ, ბურჟუაზიის გახრწნილების პროდუქტი და მას იყენებდნენ როგორც იდეოლოგიურ იარაღად ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, უკავშირებდნენ მაგალითად საბჭოთა კავშირში, უკავშირებდნენ ამას ფაშიზმს და 33 წელში გამოქვეყნდა მაქსიმ გორკის ესეთი წერილი
პროლეტარული ჰუმანიზმი, რომელშიც ესე მთავრდებოდა განადგურეთ ჰომოსექსუალები და ფაშიზმი გაქრება, ესეთი სიტყვებით მთავრდებოდა. Да, сходу через заинтересо его, что ро криминализация мохта, მაგრამ თუ კი კრიმინალია, ჩვეულებრივი სისხლის სამართლის კოდექსით ისჯებოდა. ძალიან გასაკვირი იყო, რომ ჰომოსექსუალებს მაშინ დენი და არა მილიცია მაშინდელი, არამედ უშიშროება. Да, პირდაპირ ესეთი თქო რომ წაიკითხოთ, თქვა ის ანგარიშები, რომელიც ხანდახან პირდაპირ სტალინის სახელზე ექსამნებოდა ხოლმე, როგორ გაანადგურეს ჰომოსექსუალების ბუნაგი, რომლებიც ცდილობდნენ ეზიარებინათ საბჭოთა მეზღვაურები, კონკრეტულად ერთ ჯგუფზე იყო ლაპარაკი საბჭოთა მეზღვაურები, ბურჟუაზიული იდეოლოგიისათვის ჰომოსექსუალობის მეშვეობი. აი დაახლოებით ესეთი აბსურდული ისინი იწერებოდა. მოგვიანებით პირიქით ხდებოდა მაგალითად და აი ძალიან ყარად დაუკავშირდა ესეთ ანტიდასავლურ დისკურსს. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი დღეს როდესაც ლაპარაკობს ძალიან ხშირად იყენებენ ზუსტად აი ანტიდასავლური განწყობების შესაქმნელად, იმიტომ რომ ეს არის ძველი საბჭოთა მითი. რომ ჰომოსექსუალობა ესე ცალსახად უკავშირდება სწორედ დასავლეთ თითქოს აქ ან ჩვენი კულტურისათვის ან საბჭოთა დროს არ არსებობდნენ ესეთი ადამიანები. Да плюс ძალიან ხშირად მაგალითად მე ამ მუხს იყენებდნენ ხოლმე პირიქით დისიდენტების ასე ვთქვათ რიცხვი რომ ხელოვნურად შეემცირებინათ ძალიან ხშირად ამ მუხლით უშვებდნენ ხოლმე ციხეში ან ფსიქიატრიულში უშვებდნენ ან ციხეში უშვებდნენ ხოლმე ამ მუხლით. ასე რომ ვთქვათ პუტინის მიერ აი ამ მითის აღორძინება 21 საუკუნეში პირდაპირ კავშირში არის სწორედ რუსეთის მცდელობასთან აღორძინოს საბჭოთა კავშირი. ერთი ტერიტორიალური გაფართოება და დაბრუნება იმ ძველი საზღვრების არასაც უყურებთ და რაც ხდება ამ ბოლო წლების განმავლობაში და ამ შემთხვევაში ეს იდეოლოგიზირებული ჰომოფობია ემსახურება სწორედ აი ამ ანტიდასავლური დისკურსის შექმნას მათ შორის სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებშიც. ეს ერთგვარი იდეოლოგიური საფუძველი უკან მობრუნებისა აი ამ საბჭოთა კავშირის საზღვრებში მოქცევისა და ძალიან ჩვენთანაც ზუსტად იგივე ხდება ჩვენ ქვეყანაში, იგივე ხდება უკრაინაში, იგივე ხდება მოლდოვაში. თქვენ რომ ნახოთ თქვათ ესეთი კლიპები, ესეთი ანტიდასავლური, ასე ვთქვათ, დასავლური ორიენტაციის მქონე პოლიტიკოსებზე შექმნილი რუსული კლიპები, მაგალითად კლიჩკოს ასე ვთქვათ, როგორ ახსენებენ, მაგალითად როგორ იყო გადაღებული გერმანული პორნო ჟურნალისათვის. გერმანული გეი პორნო ჟურნალისათვის უკეთრავთ კლიჩკო და მისი ძმა როგორ აბრალებენ, ანუ აი ეს მთლიანად ზუსტად რიტორიკა არის, აი დაახლოებით როგორც ჩვენთან არის ხოლმე, რომ ქრწნიან ტრადიციებს გვართმევენ. ზუსტად იგივე რიტორიკა მეორდება და გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ მოხდეს დისტანცირება დასავლური დისკურსისაგან. და ძალიან ადვილია ხოლმე ესეთ შემთხვევაში აი ამ ფობიებზე თამაში და ეს ძალიან ისეთი ფობია, ამ ყარად გამჯდარი ფობია არის, ჰომოფობია ჩვენში, მით უმეტეს რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სექსუალობა მართლაც ტაბუირებული თემა იყო და სექსუალური განათლება არც დღეს არ არის განათლების სისტემის ნაწილი და ძალიან ხშირად ის რაზეც საუბრობთ, უბრალოდ გაუგებარი არის ხოლმე ადამიანებისათვის. აი მე შეიძლება უამრავი ესეთი სპეკულაციების საშუალებას მაგალითად რომ არ ვიცი ხა რომ ჩაეკითხო ბოლომდე აღმოჩნდება რომ თურმე ვიღაცა ეკრანზე თ ჰომოსექსუალს დაინახავს ჰომოსექსუალი გახდება რა ვიცი მე ქალებს რო უყურებენ ქალები ხდებიან და მე ისე კაც რო შეხედან კაც ხდებიან თუ ესე მარტივად თუ ხდება იგუნდობს აი ბევრი რაღაც არის ისეთი რაც მართლა არის არცოდნასთან დაკავშირებული აი ამ შემთხვევაში და ძალიან ხშირად აი ნიცი ხდება ხოლმე სპეკულირება უბრალოდ და ვერ გავთავისუფლდებით ამ შიშებისაგან ბუნებრივია თუ კი არ გვეცოდინება რაზებს საუბრობთ საერთოდ. იმიტომ ნებისმიერ შემთხვევაში თუნდაც დისკრიმინაციის კონტექსტში, როდესაც საუბრობთ ეთნიკურ უმცირესობებზე, მინიმუმ ვიცით რა არის ეს ეთნიკური უმცირესობა, მაგრამ აი
როცა ლაპარაკობთ აი ამ სექსუალობის გამოვლინებაზე, ან სექსუალურ ორიენტაციაზე, ან გენდერულ იდენტობაზე, ძალიან ხშირ შემთხვევაში არ ვიცით ჩვენ თვითონ რაზე ვსაუბრობთ. ერთი არის, რომ ვთქვათ, ცოდნით იყოს ეს გამყარებული ჩვენი პოზიცია, მეორე არის, რომ ნუ უბრალოდ ეხა ანტიდისკრიმინაციულ კანონთან მიმართებაში რაც შეეხება, უბრალოდ მართლა საოცრება დღეს რასაც რაც ხდება ეხლა, რომ თანასწორობის იდეას მაგალითად დაუპირისპირდა ღმერთის სახელით, ხო ეხლა ამ შემთხვევაში სულ არ აქვს მნიშვნელობა, ეს პირველად იდენტობა იქნება, მეორად იდენტობა იქნება, პროფესია იქნება ადამიანის, რომელიც შეიძლება შევიცვალო ძალიან მარტივად თუ ჩემი სოციალური სტატუსი თუ სხვა რაღაცა გასაგებია, რომ ჩემი კურთანამშობას ვერ შევიცვლე, მაგრამ არა აქვს ამას, მართლა არა აქვს მნიშვნელობა, რომ მართლა პირველადია თუ მეორადი, უბრალოდ ეგ არის, რომ ადამიანები ძალიან გრძნობიარეები არიან, როდესაც დისკრიმინაცია ხდება ისეთი ნიშნის გამო, რის შეცვლაც არ შეუძლიათ. ახლა რამდენიც არ უნდა მეძახოთ, რომ დაბალი ვარ, ვერ გავიზრდები ამის გამო სიმაღლეში, ხო? ან ასაკით ვერ დავპატარავდები, ვერც მოვიმატებ ამ ასაკს, რაც მაქვს, ეგ მაქვს მაგალითად, ხო? ან რაღაცა გარკვეული ფიზიკური მონაცემები. ნუ ვერ შევიცვლი ამ ფიზიკურ მონაცემებს. მოგწონვართ თუ არ მოგწონვართ, ხო? იმის დამოხედოთ, ეხლა ვთქვათ, მეორადი იდენტობაზე როდესაც საუბრობთ, ეს კიდე შეიძლება რაღაც შეცვლა, ხო, პროფესიის შეცვლა შეიძლება რაღაცნაირად, საცხოვრებელი ადგილი შემიძლია შევიცვალო, რაღაც ორგანიზაციის წევრი შეიძლება გავხდე, მეკუთვნებოდე რომელიმე რელიგიურ მას, რა ქვია, აღსარებობას ან რაღაცა, ყოველ შემთხვევაში, ნუ ეს არ ვამბობ, რომ რომელიმე ნიშნით გამართლებულია, მე უბრალოდ იმას ვამბობ, რომ ძალიან მტკივნეულად განიცდიან ადამიანები, როდესაც ისეთ საფუძველზე ხდება, რომელიც მართლა შეცვლა არ შეუძლიათ უბრალოდ.